Հաղորդյուպը, այս դիստիլերիայն եկի գյուրգին ալարայիավոր դիստիլերիա շենքնալի, դիստիլերիա այս արի յութուբ արխի, սաղաց մի մովի խիլավ սվահասպատիպիս ալկոխոլում սասմալիս, սաղուբրում մաչի սախեր դա ասես շենդեք։ Վիսաց ճերկի դեղագամովի ձերի աթի դիստիլերիս յութուբ արխիկ, խոտրով համոյի ձերոտ, ասերը գամոցերիս խլավիս գորի թարսեպուլի զարիս նիշանից մոնիշնոտ, իմիստությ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  Да, видео с камерой, как написано, да, как сказать, ты реактивный робот, сам его видел, был Марс, как сказать, хобита, сам был Матаус, я зрегам от вам, логот с YouTube с комментариев, сейчас я себе на Facebook уже садился, чем ты камеру, как мне с видео, и комментариев, что нам дали мы магнично. Վիսկիր ումելի չեմ սուկան թավոզը չանդա, ասեր ավար չեմ չնտրով թավեց տավոմատե, դա չեմ վիսկեր ու գորպրում խարատարի դա շենգլի է թաղարդիկ է ուտ, իմ տավրել սիլ թարով են սկտ արջամովար դեղ արդային գրեվա, վիսկեր Ոտի տավիցխոտ մոգլի իստորիիտ, թորոգոր շեքնա մեկերսմարկի, մեկերսմարկից իստորի ապավշետել բիլսեմ ու սուպրոս, ումաց դա արսը մեկերսմարկի, մոգլիտ մաս կոնդը շեմորջենլի միսից են որովիսկան վիսկիս ամզատեպիս ռեցեպտի, Հան ամիսույս խատասխով վարիանտեպիսա դար ամդենի մեկ ոմբինացի է, մոգլիտ մարցուլը ուլիսա, բագրան դատիան դրող արգոնդա, իմիսույս որասկոտ խոյալական մոյի խատա ես կոպալա մարցուլը ուլի, դա շեն բերասկոտ ամարսուլով են ուպիս կոմբինացիտ գամուացխով պորի, մոգլիտ խոտացկան պորի գամուացխով դա, շեմ դեկ խոտացը մետ ատրոմալի պորից մոյութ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 յ Վիսկիս կամուկտա ծարմովի բոտ ավուկ է ատասխասորմուզը թրամեցելս կամովիտա բիրույլի վիսկի բազարսի։ Նա զորդ ասետ այդղով մեկերսմարկիս ծարմովիտա։ Կարդայիմ սարով մեկերսմարկի ռոգործ բուրբոնի Ես խոլպերը կավշիտեղա բիլ Սեմուելս ու պրոսիս մեղուղրես, մերջի Սեմուելս, ռոմալումաց ասկոտ մոյի պիկրարով բոտլից կանսխայբուլի պորմիս խոպիլի կոպնիսիվ չէ ես միսի մոյի պիկրեբուլի բոտլից դիզայնի արի դա, ես խոպից ասկոտ միսի մոյ պիկրեբուլի արի, ես կախորեբուլ ծուլշի, ասկոտ ծիղո կախորեբուլ ծուլշի, դեպա բոտլից ամովեպա, իրովելի վեց լեպիդան, ես բոտլից որ ամդիս լերեսից ադեպոտա, դա շեմ դեկ ուկ է ոտսաց ասկոտ խուպս կաղուկ էթերն է, աս ամուավուլերն են խելիտ, ասկոտ ծիտել կախուրելուլ ծյուլչի, դա թխեմ դես է արիր, ատքան ուն ամաս երթի ադամիանի ավարակետև, սա կետես ես որտելի կոնույերիտ գաս ադամիանի պիսա, ամորվից ես ոտ խելիտ Սուկամի ձիրի քոնդար տաղելի մաղալի, այվ մաղերտոտ կուրուվազի է տղեմ տեղ իղեն եմ սան տաղխովի տան բոտլիս պորմևս, թավիսի կոնյակևի սարմոյպիսաս, դա սորետ ակիդան արի, դանսեսխեպի ես ծույլից ասկոտ պիրոլ Եսի ռոմավուլի միոտխե դա, ասվ է արսկուլավի դա բոտխսեց արի գիվ է նիշանի գամուսնախուլի, ուղետ էսից մերջից չեքնիլի արի, դա մարդիվատ նիշնաս ուղետ էսի արի, Սեմուելս պիրվելի ասով, անոնք ու արիս պիրվելի ասով միոտխե, նիշնավոս ծրով ես արի մեոտխե թավոբա դիստիլեր էպիս, ուղիտ անդրոս պիլսեմ էլ սեղունար ուսիխով դիստիլեր էպիս մեոտխե թավոբիս արում ատգենիս, նմբլիշ ավորշտարում մեոտխե Մոտի տեղ հավուկ է կատավիտետ դեգուստացի հանխիլ ասերա պարալուլատ վիսավորև իմ նում ասերս է թուրը կանսխովևս ամբորբոն սխաբորբոն է պիսականդա ռարի ունիկալորի մաշի։ Չամովից խատ։
ერთი რაც შემორჩენია ამის ეს ვთქვათ არომატების ასახებად უკეთესი არის ვთქვათ ბოთლისგანიდან ავიღოთ არომატი ვიდრე ჭიქიდან რატომღაც ესე მომეჩვენა იმიტომ რომ აქ შედარებით ახლოს არის როგორც ჩანს აუთქლებასთან და საკმაოდ სწრაფი აერაცია მიმდინარეობს ამიტომ ვთქვათ სპირტი საკმაოდ იგრძნობა ნუ უნდა ვთქვათ რომ 45% ალკოჰოლ შეიცავს ეს ბოთლი შესაბამისად არ არის ვთქვათ მსუბუქი ვისკი. მოდით სტანდარტულად დავიწყოთ ფერის განხილვით. როგორც ვიცით, ბურბონებში ვთქვათ არანაირი დამატება არ ხდება და ეს ფერი ყოველთვის ბუნებრივი არის შესაბამისად. ბუნებრივი ფერია ის, რაც ვთქვათ კასრმა მისცა ამ ვისკის. ესეთი კარგი მუქი ქარვის ფერი არის, უფრო წითელში გარდამავალი, სადღაც აგურის ფერის კინაც მიდის. ესეთი კარგი ჯანსაღი ფერი აქვს. მოდით დავიწყოთ არომატების აღებით. არომატებზე იგრძნობა ნაყები. ვანილის არომატიც კარგად იგრძნობა. ოდნა მარცვლეული არომატები მოდის. სიმინდის არომატიც კარგად იგრძნობა. ცოტა ეს აცეტონივით ტიპის არომატიც დაკრავს, მაგრამ არ იმდენად მძაფრად. უფრო შედარებით სუბუქად არის, მაგრამ ნუ ეს ბურბონებში მოკლედ აქტიურად იგრძნობა ხოლმე ეს აცეტონის არომატო წინა ვიდეოს კომენტარებში აღნიშნეს, რომ ვთქო ამ ვისკის თითქოს უფრო მძაფრად გრძნობენ აცეტონს, მე უფრო ნაკლებად გრძნობ. ყოველ შემთხვევაში ეს ვთქო ჩემ სუბიექტური შეხედულებაა. ცოტათი ეს ვთქო შეიძლება ითქვას, რომ აი დარიჩინი აბოსალური ეს ვთქო ტკბილი სანელებლებიც იგრძნობა. ხო, რაციც რაც შეეხება ვთქო რომელიც თავში ვახსენე და შემდეგ უკვე თქვი რომ მარცვლეულებს იგრძნობათ, ხო? ამ ვისკის უნიკალური ის არის, რომ როგორც წესი ბურბონის დამზადებისას აბსოლუტური უმრავლესობა ბურბონების შემქმნელებისა იყენებენ მინიმუმ 51% სიმინდს, შემდეგ იყენებენ და რაღაც რაოდენობას 15, შეიძლება 20% იყოს ქერის ალაოს და ამ შუალში მე ვთქო დამხმარე მარცვლეულად იყენებენ როგორც წესი ჭვავს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჭვავი არ არის გამოყენებული, გამოყენებული არის winter wheat, ესე ქვია, red winter wheat, მოკლედ ეს არის რბილი ხორბლის ნაირსახეობა, სწორედ ზამთრის სეზონის ხორბალი, მოკლედ ითესება შემოდგომაზე და ზამთრის პერიოდში გადის, ესე ვთქვათ, მთელი ვეგეტაციის პერიოდს და აღმოცენების პერიოდს, შესაბამისად სწორედ ასეთ ხორბლებს, ესე ვთქვათ, ეწოდება ზამთრის პერიოდის ხორბალი, ეს როგორც გავარკვია, ეს ყოფილა. მოკლედ რომ ვთქვათ, ამ ვისკიში მთავარ როლს, ესე ვთქვათ, სიმინდთან ერთად თამაშობს ხორბალი და სწორედ ამიტომ ეს განსხვავდება სხვა ვისკებისგან, არომატებიც უნდა უფრო სხვანაირია, კონკრეტად როდესაც ჭვავი არის, იქ ცოტა უფრო მეტად უხეში იგრძნობა ხოლმე, ამ შემთხვევაში უფრო რბილი არის ეს არომატები, რაც მოდის. მოკლედ ამ ტიპის რეცეპტს და ასე ვთქვათ ხორბლის გამოყენებას როგორც მეორე მარცვლად ბურბონის შექმნისას შეეხება ამერიკაში დღეს ყველაზე ძვირად ღირებული და ალბათ ეს თვით ყველაზე რთულად მოსაპოვებელი ბურბონი რაც კი არის, ეს არის პაპიუან ვინკლ, რომელიც ასე ვთქვათ ხდება 15-20 წლიანი დაძველებითაც. სწორედ ეს ბურბონი იყენებს გავს მიდგომას და ამბობენ რომ ასე ვთქვათ მეიქერს მარკის შექმნისასაც ასე ვთქვათ ბილ სემელსი სწორედ ამ პაპიუან ვინკლის ასე ვთქვათ დისტილერებისგან იღებდა კონსულტაციებსაც, სწორედ ერთ-ერთი ასე ვთქვათ ბიცკი სწორედ მათგანაც იყო. როგორც მოგეთ ხორბლის გამოყენება არ არის ასე ვთქვათ სათაკილო საქმე, პირიქით ხორბლის გამოყენებით არსებული ბურბონები ძალიან ასე ვთქვათ ძვირად ფასობს დღეს ამერიკის ბაზარზე. ნუ ეს შეიძლება დღევანდელი მოცემულობა იყოს და ხვალ შეიძლება შეიცვალოს, რა თქმა უნდა, გემოვნები იცვლება დროის მიხედვით. ეხლა გადავიდეთ უკვე დაგემოვნებაზე. ავიღოთ გემოები. უნდა ითქვას, რომ ალკოჰოლი ოდნავ იგრძნობა, მაინც 45% რო არის სადღაც ოდნავ წვავს. ალკოჰოლის წვავი ოდნავ იგრძნობა. რაც შეეხება არომატებს, ნაღების არომატი კარგად იგრძნობა, დარიჩინიც კარგად ვიგრძენი ახლა, ვანილიც იგრძნობა კარგად. მაგრამ აქ ერთი რაღაც განსხვავებული გემო, რომელიც განსხვავდება სხვა ბურბონებისგან, ყოველ შემთხვევაში მე რაც გამისინჯავს მათგან, ოდნავ განსხვავებული აქ და როცა ასე ვთქვათ სვა მაი შეიძლება ვერ მიხვდე ეს რაც არის, ასე ვთქვათ დიდხანს ფიქრობდი რა არის, დიდხანს ფიქრობდი რა იყო ეს გემო, იმიტომ რომ ასე ვთქვათ სხვადასხვა ხრიდა მეუდექი, აი ვიხსენებდი რა იყო ის რაღაცას მაგონებდა და მახსენებდა, შეიძლება ვიღაცამ სხვადასხვა რამე შეედაროს, მაგრამ აი მე რასაც შევადარე, ეს არის მოხარშული სიმინდი, აი მოხარშული სიმინდის ჭამისას რა გემოც რჩება ხოლმე და ახლობით იგივე ტიპის გემო რჩება ამისკის დალევისას, აი ბოლოში ტოვებს მსგავს გემოს, რაც ეს ვთქო ძალიან განსხვავებული არის. როგორც წესი ყველა ბურბონში იგრძნობა ხოლმე სიმინდი, მაგრამ ესე მძაფრად სიმინდი იგრძნობოდეს,
პირველად შემხვდა ყოველ შემთხვევაში მე, ასე ვთქვათ, აი იმ ბურბონებში რაც გამისინჯავს, აი Maker's Mark-ში ყოველთვის გრძნობ ამ გემოს, ასე ვთქვათ, Maker's Mark-ი არის ამხრივ უნიკალური, ამიტომ ცოტა უნდა განსხვავებული არის, ასე ვთქვათ, ამ ჩემი ბურბონებისგან, ამიტომ მე, ასე ვთქვათ, გამოვარჩე ყოველთვის და შეიძლება თქვა, რომ ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი არის Maker's Mark-ი ამერიკულ ბურბონებში. კიდევ ერთი რამ რაც შემომჩნე Maker's Mark-ის ძალებისას, მნიშვნელოვანი არის, ცოტა დიდხანს გავაჩეროთ, ესე ვთქვათ, და ვაცადოთ აი რაც ეხა მე სანამ საუბრობდი, ესე ვთქვათ, სანამ არომატებს ვიღებდი, უკვე საკმარისი დრო იყო იმისთვის, რომ ჰაერთან შეხებლობაში ყოფილიყო არომატები უფრო მეტად გაიხსნა. ამას შეიძლება რა თქმა უნდა წყლის დამატებაც, მაგრამ მე თვლი, რომ ალბათ ბულბოში წყლის დამატება ზედმეტი არის, ყოველ შემთხვევაში დაგემოვნების ეტაპზე, თორე ისე დასალევად როგორც გინდათ ისე მივითვით. Ну კიდე რა შეიძლება ითქვას, ასე ვთქვათ, Maker's Mark-ის დისტილერიაზე. აი, როცა თავიდან ასე ვთქვათ, არომატების აღებისას აღნიშნე, ეს ოდნავ აცეტონის გემო და არა ისე მძაფრად როგორც სხვა ვისკებში არის, ეს გამოწვეული არის იმით, რომ დღემდე Maker's Mark-ის დისტილერიაში, ასე ვთქვათ, იმ საწყობებში, სადაც უკვე კასები უწვია, სადაც ვისკები ძელდება, ხდება ხელით გადაბრუნება და ხელით ადგილ მონაცვლეობა ამ კასრების, ანუ დავშოთ, როგორც წესი ამ საწყობე ადგილებს, ასე ვთქვათ, ამერიკაში ეძახიან რიქაუსებს, სადაც ასე ვთქვათ, ხის მორებზე არის შემოდებული კასრები და რაღაც კასრი არის დაბლა, რაღაც კასრი არის მაღლა და მოკლედ ტემპერატურები რა თქმა უნდა განსხვავდება ერთმანეთისგან, რაც უფრო მაღლა არის, მით უფრო მშრალი და ცხელი ტემპერატურაა და შესაბამისად იქ უფრო სწრაფად ხდება ეს დაძველება კასრში და ხდება გამოშრობა კასრისა, რაც შემდეგ აცეტონის გემოში გადაითარგმნება ხოლმე როგორც წესი. სხვა დისტილერიები ამას უკვე ყურადღებას აღარ აქცევენ და რაღაც კასრები რჩება იქ ზემოთ. Maker's Mark-ის შემთხვევაში, რადგან ასე ვთქვათ, მათი ვისკების პროფილი შედარებით მცირე ბოთლებით შემოიფარგლება, არ არის ასე ვთქვათ ბევრი დიდი პორტფოლიო მათ არ აქვთ ვისკებისა, ამიტომ დღემდე ასე ვთქვათ ამას ხელით მიმართავენ, რომ ასე ვთქვათ ხელით უცვლიან ხოლმე ადგილებს, მაგალითად იმ კასრს ჩამოიტანენ დაბლა, შემდეგ დაბლა კასრს აიტანენ მაღლა და მოკლედ ადგილებს უცვლიან იმისთვის, რომ ყველა კასრი ერთნაირად დაძველდეს და არ იყოს ასე ვთქვათ გამოშვებებიდან გამოშვებამდე ასე ვთქვათ გემოში სხვაობა არ ქონდეს ხოლმე ესეც ვთქვათ Maker's Mark-ს. რა შეეხება თვითონ დაძველებას, დაახლოებით 3 წელი ძველდება ხოლმე ვისკი ამ რიქაუსებში და შემდეგ უკვე გადავთ უკვე შედარებით ახალ, ასე ვთქვათ, ახალაშენებულ დასაძველებელ შენობაში, რომელიც ასე ვთქვათ აშენებული არის კირქვის ქანებში და შესაბამისად იქ ძველდება, იქ ტემპერატურა შედარებით დაბალი არის და იქ აგრძელებს უკვე დაძველებას და დაახლოებით 6-7 წელი ძველდება ხოლმე როგორც წესი Maker's Mark-ის კასრებში ვისკები. მაგრამ Maker's Mark-ი კიდე იმით გამოირჩევა, რომ ისინი ასე ვთქვათ დროს არ ინიშნავენ და არ ამბობენ, აი 7 წელიწადში უნდა გავხსნათ ეს კასრი, არა, რო ყოველთვის ასე ვთქვათ ხდება, ასე ვთქვათ დაგემოვნება კასრებიდან ვისკის და როდესაც ასე ვთქვათ თავარი დისტილერი, ასე ვთქვათ თავარი ბლენდერი იტყვის, რომ ეს კასრი უკვე მზად არის, ითვლება, რომ ეს კასრი მზად არის და ეს კასრი გადადის უკვე შემდეგ იმისთვის, რომ იქიდან უკვე ჩამოიცხას ვისკი, ეს იქნება, ასე ვთქვათ, სტანდარტული Maker's Mark-ი იქნება, რაღაც single barrel-ი თუ იქნება რომელიმე სხვა ტიპის Maker's Mark-ი, რომელსაც ისინი ამზადებენ. ამ ბურბონში და როგორც წესი დაარჩენ, ასე თუ კენტაკი შტატის ბურბონებში მნიშვნელოვან როლს თამაშობს წყალის, თუ რა წყალი გამოიყენება ვისკის დამზადების პროცესში და შემდეგ, ასე ვთქვათ, მისი, ასე ვთქვათ, ალკოჰოლის მოცულობის კონტროლის პროცესში. ეს წყალი თუ ასე ვთქვათ არის ბუნებრივი წყაროები და მოპოვებული მაშინ აბსოლუტურ უმრავლესობაში ეს წყალი გაივლის კირქვის ქანებს და ეს კირქვა ასე ვთქვათ აცლის რკინას ამ წყალს, მსუბუქს ხდის და ასევე ამდიდრებს სხვა მინერალებით, რომელიც შემდეგ უკვე ასე ვთქვათ ვისკიზეც აისახება ხოლმე. ამიტომ ასე ვთქვათ კენტაკის შტატის წარმოებლები ყოველთვის აღნიშნავენ ხოლმე ამ წყალს, ამას ინგლისურად limestone ქვია ამ კირქვას, მოკლედ რომელსაც გაივლის ეს წყალი და ასე ვთქვათ მნიშვნელოვან როლს თამაშობს ვისკის წარმოების პროცესში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ რაც ხდება ასე ვთქვათ Maker's Mark-ის დაძველებისას, ეს არის ასე ვთქვათ კასრის შემზადება სპეციალურად, ანუ ხდება ეგრეთ წოდებული seasoned კასრები აქვს, ანუ ხდება კასრის სპეციალური შემზადება იმისთვის, რომ შემდეგ მასში რაღაც სასმელი დაძველდეს. Ну ბურბონის შემთხვევაში, როდესაც კასრი იქნება ბურბონისთვის, ისე რაც ყველა მისის როლს ბურბონისთვის არის, იმიტომ რომ მანამდე მასში სხვა სასმელი იქ უბრალოდ ვერ მოხვდება, მაგრამ ხდება მისი კიდე დამატებით შემზადება და რაღაც პროცესებს გაივლის ეს კასრი. Maker's Mark-ის შემთხვევაში ეს კასრი, ასე ვთქვათ, გარეთ ღიაცის ქვეშ დევს, ასე ვთქვათ, სადაც დაახლოებით 9 თვის განმავლობაში, მათ შორის აფხულშიც, და ხდება ასე ვთქვათ ამ კასრის ბუნებრივად რაღაცნაირად დაძველება მანამდე, სანამ ასე ვთქვათ თვითონ კასრი ძველდება და შემდეგ უკვე ხდება მასში ასე ვთქვათ ვისკი, რაც ამბობენ, რომ უფრო ასე ვთქვათ განსხვავებულს ხდის ვისკის პროფილს.
სიზონინგის მეთოდს ვთქვათ, სხვა დისტილერიების მიმართავენ და არა მარტო ვთქვათ ამერიკაში, მაგალითად შოტლანდიაში, თუნდაც ეს ბოთლი რომელიც აქტებს ჩემს გვერდით, მე მაკალან 12 წლიანი დაძველებით, ისიც სწორედ სიზონ კასერს იყენებს, მაგრამ აქ უკვე სხვა მიდგომა არის, რომელსაც ვთქვათ ვისაუბრებ მაშინ, როდესაც განვიხილავ მაკალანს 12 წლიანს. აქვე კითხავთ თუ ისინი ახლა გსურთ შემდეგ ეპიზოდში და კომენტარებში დაწერეთ, იყოს ეს მაკალანი 12 წლიანი დაძველებით სამ კასერში, თუ იყოს ეს აი ეს უცნაური ბოთლი, რომელსაც ეტიკეტი მოხსენი, იმიტომ რომ ეს სინგლდონის ბოთლი არის, მაგრამ სინგლდონი არასღია, შინით სხვა რამ არის და ნუ ვინც მიხვდება, კარგი იქნება, თუ მიხვდებით თუ რა არის ეს ამ ბოთლში, ეს რა შეიძლება იყოს, დაწერეთ კომენტარებში. და თუ ვერ მიხვდებით, მაგრამ მაინც გაინტერესებთ, თუ მიხვდებით და გაინტერესებთ, დაწერეთ მოკლედ რისი ნახავ გსურთ, აი ეს უცნაური ბოთლი თუ მაგალანი 12 წლიანი დაძველებით. მოკლედ დღეისათვის ეს იყო განვიხილე ამერიკული ბურბონი Maker's Mark კენტაკის შტატიდან, რომელიც ისე განსხვავდება დანარჩენი ბურბონებისგან, უმრავლესობა ბურბონებისგან თავისი შემადგენლობით. გადაცემის აგამო იყენება ხორბალი ნაცვლად ჭვავისა, შესაბამისად განსხვავებული არომატული თვისებებით გამოირჩევა ეს ვისკი. თუ მოგეწონათ ეს ეპიზოდი, თქვათ გაუზიარეთ მეგობრებს, ასე მოიწონეთ, არ დაგავიწყდეთ, თუ გამოიწეროთ დისტილერის YouTube არხი და გამოწეროთ ყველაფრის გვერდით არსებული ზავის ნიშანის მონიშნოთ, ასევე შემოგვერთით Facebook ჯგუფში, გამოწეროთ Facebook გვერდზე და Instagram გვერდზე. აბა დროებით, მომავალ შეხვედრამდე.